ცხაზაზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ორმო კომისიამ 2025 წლის ბიუჯეტის პროექტის კორექტირებული ვარიანტი განიხილა. დღეს ქონების მართვისა და ბუნებრივი რესურსების ასევე ინფრასტრუქტურის კომისიის ერთობლივი სხდომა გაიმართა, სადაც მთავარი თემა 2025 წლის ბიუჯეტის კანონპროექტი იყო. ახალი ბიუჯეტი 43 მილიონ ლარზე მეტია და გასულ წელთან შედარებით 5,65,000 ლარითაა გაზრდილი. მერიის მიერ კორექტირებული ბიუჯეტი კომისიის წევრებს საფინანსო სამსახურის უფროსმა წარუდგინა. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი წინა წელთან შედარებით პირველ წარდგენას გულისხმობ იზრდება დაახლოებით 5,560,000 ლარით. რაც შეეხება პრიორიტეტებს შორის გადანაწილებას, თანხები პრიორიტეტების შემდეგია, ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარება, გარემოს დაცვა და დასუფთავება, განათლება, სპორტი, კულტურა და ახალგაზრდობა, ჯანდაცვის სფერო და ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა. მთლიანად ბიუჯეტის პროექტი წარმოდგენილი არის 43,400,000 ლარზე, რაც წინა წელთან შედარებით 37,750,000 ლარზე, როგორც წეგანახსენე 5,650,000 ლარით მეტია.